უცხოელი ავტორების ცნობები საქართველოზე და უცხოეთში გადარჩენილი ქართული წყაროები ჩვენი ისტორიოგრაფიისათვის ფასდაუდებელ სიმდიდრეს წარმოადგენს. დღეს საქართველოს ისტორიის უმნიშვნელოვანეს პირველ წყაროდაა მიჩნეული იტალიელ მოგზაურთა თუ მისიონერთა სხვადასხვა დროინდელი წიგნებიცა და ნახატებიც. აბახი. მაგრამ ქართულ ჯირიც მხოლოდ კრისტოფორო დე კასტელის მხატვრობით როდი იცნობენ იტალიელები. ამ მრავლის შემსწრე კოლიზეუმის ნანგრევებსაც ახსოვთ, როგორ აოცებდნენ რომაელებს ქართველი ცხენოსნები. ისტორიკოსი დიონ კასიუსი გვაწვდის ცნობას, რომ მეორე საუკუნის დასაწყისში იმპერატორმა ანტონინე პიუსმა რომში მიიპატიჟა იბერთა მეფე ფარსმანე და მაშინ კოლიზეუმშიც ნახეს რომაელებმა მეფის წულისა და სხვა წარჩინებულ იბერთა მხედრიონის საჯირითო ოსტატობა. ანტონინე პიუსმა, განაგრძობს ისტორიკოსი, ცხენზე ამხედრებული იბერთა მეფის ქანდაკება დაადგმევინა რომში მარსის ტაძრის წინ. აი სწორედ აქ იდგა ფარსმანეს ქანდაკება. მე-16 საუკუნეში არქიტექტორმა ვინიოლამ ამ ადგილას ააშენა ეს ნაგებობა, სადაც ახლა წინააღმდეგობის მოძრაობის მუზეუმია. რომში სალიტა დელი გრილოს ქუჩაზე ამ შენობაში დაისტამბა პირველი ქართული სიტყვა. 1629 წელს აქ დაიბეჭდა ქართულ-იტალიური ლექსიკონი პაულინისა და იტალიაში თეიმურას პირველის ელჩის ირბახად წოდებული ნიკოლოს ირუბაქიძე ჩოლოყაშვილის ავტორობით. მრავალი ქართული ხელნაწერია უკვალო დაკარგული. მაგრამ სამომავლო იმედად იზღარ რჩება, რომ ზოგიერთი მათგანი ნაგვიანევადაც ამხელს თავის არსებობას. ეს ხელნაწერი მხოლოდ 3 წლის წინ მოხვდა მილანის ბიბლიოთეკა ამბროზიანაში. მოხარული ვარ, რომ შემიძლია წარმოუდგინო ქართველებს იტალიურ ქართული ხელნაწერი გრამატიკა. ის ერთადერთია, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ცნობილ ხელნაწერთა შორის ერთადერთი და ამდენად უნიკალური.
იტალიაში ქართული ნაკვალევის ძებნა ამ სიზმრისეულ ქალაქშიც მიგიყვანს აუცილებლად. დოჟების სასახლის მოპირდაპირე შენობაშია ვენეციის ბიბლიოთეკა მარჩიანა. ემილიო ტეცას დანატოვებ ფონდში ორი ქართული გრამატიკაცაა. ერთის ავტორი დავით ჩუბინოვია, მეორესი კი კაპუცინი მისიონერი ჯიროლამო. საქართველოს აღწერილთა შორის მრავალი ავტორია წარმოდგენილი იტალიის არქივებში. Амброзио Контарини ту Джозепо Барбаро, Пьетро де ла Вале ту Дортели Дасколи, ერთ-ერთი ქართული გრამატიკის ავტორი Маджо ту Ламберти, Джовани და Лука ту Галано, Лукино ту Крузიუსი. Библиотекаში დაცულ 4 ხელნაწერში Марко Поло საქართველოზე ლაპარაკობს, ალბათ სწორედ აღმოსავლეთის ქვეყნების ეს აღწერები დაედო საფუძვლად მომავალ მსოფლიო რუკას. შუალება მოგვეცა მოხვედრილიყავით ვენეციის არქივშიც, სადაც მოულოდნელი სიხარული გველოდა. ამ არქივში აღმოჩნდა მეფე ერეკლეს ორი წერილი ვენეციელ გამგებელთათვის გაგზავნილი საქართველოდან. Questi documenti che io sappia non sono ancora stati studiati, non sono noti agli studiosi della Georgia. რამდენადაც ვიცი, ეს წერილები ჯერ არაა შესწავლილი ქართველი მეცნიერების მიერ. მე როგორც არქივის დირექტორი ვისურვებდი, რომ ქართველ მეცნიერთა ვენეციაში ჩამოსვლით გაღრმავდეს ჩვენი მეცნიერული ურთიერთობა. იმედი მაქვს, რომ ამ ვიზიტით დაიწყება ჩვენ შორის ნამდვილი კულტურული გაცვლა-გამოცვლა. მოხარული ვარ, რომ სამშობლოში მიგაქვთ ამ ორი წერილის ფოტოპირები, რაც ალბათ ხელ შეუწყობს მათ შესწავლას. მეფე ერეკლეს წერილთა ფოტოპირებს საქართველოში დაბრუნებისას გადავცემთ ხელნაწერთა ინსტიტუტს.
ადრიატიკის ზღვაში, პატარა კუნძული სან-ლაზარო სომეხი ბერების საკუთრება. გაგონილი გვაქვს, რომ სან-ლაზაროს მუზეუმის არქივში ინახება უმცირესი ზომის ხელნაწერი ქართული ოთხთავი და ჩვენც ამ კუნძულისაგან მივემართებით. გულთბილმა მასპინძლებმა გვაჩვენეს ვენეციაში დასტამბული ექვსენოვანი ფსალმუნიც. ერთ-ერთი ენა ქართული აღმოჩნდა. და ბოლოს ის ხელნაწერი სახარებაც გამოგვიტანეს მუზეუმიდან. ქართული ხელნაწერების ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი მაინც ვატიკანის არქივშია თავმოყრილი. ცნობილმა ქართველოლოგმა ძველი ქართული, ბიზანტიური და ქრისტიანული აღმოსავლეთის ლიტერატურათა დაუღალავმა მკვლევარმა მიხეილ თარხნიშვილმა შეადგინა რომში დაცული ქართული ხელნაწერების აი ეს კატალოგი ფრანგულ ენაზე. დღესაც დიდ მნიშვნელოვან მეცნიერულ შრომებადაა მიჩნეული მიხეილ თარხნიშვილის ტომები. ქართველთა პეტრიწონის მონასტრის ტიპიკონი თუ ეგვიპტეში თებეს ნეკროპოლში აღმოჩენილი ქართული წარწერები. თარხნიშვილის შედგენილი ქართულ-ფრანგული ლექსიკონი თუ მისი სხვა შრომები სამეცნიერო სერიიდან სკრიპტორის იბერიჩი. ამ უძველესი მოზაიკური ქართული წარწერის ამოსაკითხავად სწორედ მიხეილ თარხნიშვილი მიიწვია იერუსალიმში იტალიელმა არქეოლოგმა ვირჯილიო კორბომ, როცა მან იორდანის უდაბნოში ქართული მონასტერი აღმოაჩინა. უცოლშვილო მარტო სული კაცი იყო მიხეილ თარხნიშვილი. მაგრამ შესაშური მემკვიდრეები დატოვა მაინც. მის მიერ აღზრდილ მეცნიერთაგან მარტო ასვალგისა და ჟერარ გარიტის ხსენებაც კმარა. იმ საქვეყნოდ ცნობილი ორიენტალისტი გარიტისა, რომელმაც საფრანგეთისა და ბელგიის ქართველოლოგიური სკოლების მამამთავრის სახელი დაიმკვიდრა. აქ რომში ჯანიკოლოს ბორცვზე კოლეჯიო დამაშენოში 61 წლისა გარდაიცვალა მიხეილ თარხნიშვილი. ამ კოლეჯში, რომელსაც ესპანელი რექტორი უდგა სათავეში, ახლა ინდოელი სტუდენტები სწავლობენ. ქართველი მეცნიერისა და მისი არქივის შესახებ არავინ არაფერი იცის. მხოლოდ ეს საპანაშვიდო ბარათიღა შემორჩა კოლეჯს სამახსოვროდ.
1948 წელს მიხეილ თარხნიშვილი დაკრძალეს რომში, კამპო ვერანოს სასაფლაოზე. სხვა მეცნიერმაც დააჩინა თავისი კვალი ევროპაში ქართველოლოგიის განვითარების საქმეს. მაგრამ მათ ყავდათ დიდი წინამორბედი. გასული საუკუნის მიწურულსა და ჩვენი საუკუნის დასაწყისში იტალიაში მცხოვრები ერთილ ტოლვილი კაცი მიხეილ თამარაშვილი. პირველი ქართველი მეცნიერი, რომელმაც ევროპას გააცნო საქართველოს ისტორია. უცხოელი ორიენტალისტებისათვის დღესაც უმაღლეს წიგნად ითვლება ბიბლიოგრაფიული იშვიათობა მიხეილ თამარაშვილის, ანუ მიქელ თამარატის, რომში ფრანგულად გამოქვეყნებული 700 გვერდიანი ნაშრომი საქართველოს ეკლესიის ისტორია. ამ წიგნის დაბადებას ევროპის თითქმის ყველა ქვეყანა გამოეხმაურა, მაგრამ სამწუხაროდ ის დღემდე არაა თარგმნილი ქართულად. კასტელის ნახატებიც მან აღმოაჩინა. ეს კი ვარძიის ფოტოა. ვარძია, მესხეთი, თამარაშვილის მშობლიური მხარე. მესხეთი, რომელიც სამუდამოდ დარჩა მისი სულის ღია ჭრილობად. მიხეილ თამარაშვილის პორტრეტი რომში გადაღებული. პატარა მიხეილი დიდედასა და პაპასთან ერთად. ახალციხეში დაიბადა მიხეილი 1848 წელს. ახალციხეშივე მიიღო პირველდაწყებითი განათლება ქვემო ეკლესიის სამრევლო სკოლაში, გამოჩენილ საზოგადო მოღვაწე ვინმე მესხის ფსევდონიმი ცნობილ ივანე გვარამაძესთან. ამჟამად თურქეთის ტერიტორიაზე მდებარე სოფელი ბადელა, რომელზედაც გაიარა 20 წლის მიხეილმა, როცა სწავლის გასაგრძელებლად კონსტანტინოპოლს გაემგზავრა. ის არ დაჯერდა მხოლოდ ფრანგულისა და ლათინურის შესწავლას. სამი წელი მადრიდში მოანდომა სწავლას და მერე პარიზის წმინდა ლაზარეს დიდი სასულიერო სასწავლებელიც დაამთავრა. განათლებით და მაღალი ზნეობით აღსავსე დაბრუნდა მიხეილი სამშობლოში თავისი ერის სამსახურად. მაგრამ საქართველოს იმდროინდელ მაუბედითობამ აიძულა ისე უცხოეთში გადახვეწილიყო, საიდანაც ცოცხალს აღარც ერისა დაბრუნება. იტალიაში დასახლდა და იქ რომის უმაღლესი სასულიერო აკადემიაც დაამთავრა თეოლოგიის დოქტორის წოდებით. ტრაპიზონისა და ლონდონის, კონსტანტინოპოლისა და პალერმოს, რომისა და პარიზის, მოსკოვისა და ფლორენციის არქივებსა და წიგსაცავებში მუდამ უსახსრო თითქმის მშიერ მწყურვალ მიხეილ თამარაშვილს თავისი ქვეყნის სიყვარულმა და მეცნიერულმა დაუოკებელმა ჟინმა მოაძიებინა მანამდე მიუკვლეველი ისეთი მასალები, რომელთა გარეშე დღეს წარმოუდგენელია ქართული ისტორიოგრაფია. თამარაშვილის ამ წიგს კი ქებაზე სიტყვა ძუნწილია ჭავჭავაძის ივერიამ მეორე ქართლის ცხოვრება უწოდა. ჯერ კიდევ ამოუწურავია სიმდიდრე თამარაშვილის არქივისა, რომლის ლათინური, ფრანგული და იტალიური ნაწილი თითქმის ხელუხლებელია. აკაკი წერეთელი მიხეილის სიცოცხლეშივე დაჟინებით მოითხოვდა დაწერილიყო ფუნდამენტური მონოგრაფია ქართველი ხალხის ამ დიდებულ მოღვაწეზე.
ეს ნახატი იტალიაში მცხოვრები ქართველი სტუდენტების საჩუქარია მიხეილმა რომ გამოუგზავნა თავის დიდ მეგობარს აკაკის. აკაკი დიდხანს ემზადებოდა მიხეილთან რომში ჩასასვლელად, მაგრამ მეგობრების შეხვედრა აუხდენელ ოცნება დარჩა. იტალიიდან მოვიდა ეს შავარში იანი სამგლოვიარო ბარათი. მიხეილ თამარაშვილმა ზღვისპირა დაბა სანტა მარინელაში დასახრჩობად განწირული იტალიელი მუშა გადაარჩინა და თვითონ ტრაგიკულად დაიღუპა 53 წლისა. მასთან ერთად დაიღუპა მისი მოწაფე და კოლეგა ახალგაზრდა მეცნიერი ფრატერ ავგუსტო. დიდი პანაშვიდი გადაუხადეს იტალიელებმა გმირულად დაღუპულთ. ამ ტრაგედიას ფართოდ გამოეხმაურა იტალიური პრესა. ჩვენი საზოგადოებაც შეძრა ტრაგიკულმა ამბავმა. თამარაშვილის ნეშტის იტალიიდან გადმოსვენების საგანგებო კომისიაც შეიქმნა. ადლიერმა იტალიელებმა მარმარილოს ძეგლი დაუდგეს მიხეილ თამარაშვილს სანტა მარინელაში მისი დაღუპვის ერთი წლის თავზე. დაახლა როცა იტალიის წინააღმდეგობის მოძრაობაში ჩვენი მეომრების მონაწილეობაზე ფილმის გადაღება დავასრულეთ, სანტა მარინელაში მივემგზავრებით მიხეილ თამარაშვილის საფლავზე საქართველოდან საგანგებოდ ჩამოტანილი გვირგვინის დასადებად. ქართული ლიტერატურული წყაროებიდან ვიცით, რომ მიხეილი სანტა მარინელას ეკლესიის ეზოში დაკრძალეს. მაგრამ არც ძველი და არც ახალი ეკლესიის მსახურებმა, როგორც ირკვევა, ამის შესახებ არაფერი იციან. დავიწყეთ ამ პატარა ქალაქის მოხუცების გამოკითხვა. ზოგს თითქოს გაგონილი აქვს ვიღაც უცხოელის თავგანწირვის ისტორია, მაგრამ საფლავისა ჯერჯერობით ვერაფერი დავაზუსტებ. უკვე მერამდენი ადამიანი გვირჩევს ვინახულოთ აქაური პრინცის ოდესკალკის მებაღე. მან შეიძლება იცოდეს რამეო. მებაღემდე მივახციეთ. ის მართალია გადმოცემით, მაგრამ დეტალურად ყვება მიხეილ თამარაშვილისა და ფრატერ ავგუსტოს თავგანწირვის ამბავს. მათი დაღუპვის ადგილის ჩვენებასაც გვპირდება. გაგონილი აქვს ისიც, რომ აქ ოდესღაც იმ უცხოელს ძეგლი დაუდგეს. მაგრამ ის ძეგლი ახლა აღარ არსებობს. ალბათ ეკლესიის ეზოს რეკონსტრუქციას შეეწირავ. ეს უკანასკნელი იმედიც ამოიწურა თითქოს, მაგრამ ახლა მებაღის ერთ აზრს ვებაუჭებით. ის ამბობს, რომ შესაძლებელია ძეგლი აქ დაუდგეს, მაგრამ დაგრძალვით სხვა ქალაქში დაგრძალესო. პირველ რიგში რომში გვინდა დავაზუსტოთ ეს ვერსია. მაგრამ არქივებსა და წიგსაცავებში თამარაშვილის მეცნიერულ კვალს ხვდებით მხოლოდ. ცნობილი იტალიელი მეცნიერი პროფესორი მივსუდი ყვება, რომ რომის ერთ-ერთ არქივში დაცულია ევროპის ქვეყნების ამ წიგნზე დაწერილი 5000-ზე მეტი რეცენზია. გადავწყვიტეთ გავეცნოთ რომისა და რომის პროვინციის ყოველი ქალაქის სასაფლაო არქივს.
ბოლოს ერთ-ერთ არქივში კიდეც ვიპოვეთ ცნობა მიქელ თამარატის დაკრძალვის შესახებ. მაგრამ არა სანტა მარინელაში, არამედ ქალაქ ჩივიტავეგიაში. საფლავის ნომერიც კი აღნიშნულია ერთ-ერთ ცნობაში. ახლა რომიდან ჩივიტავეგიასაკენ მივემართებით? ის გაგვაღელვებს, რომ ცნობა 67 წლის წინანდელია. სამართი სწორი აღმოჩნდა. სანამ საფლავის კვაზე ჩვენს გვირგვინს დავამაგრებდეთ, სასაფლაოზე შევიტყეთ, რომ იტალიაში თურმე ერთი მკაცრი კანონი მოქმედებს. საფლავი იმდენ ხანს ინახება, რავადითაც ფულია გადახდილი. მერე კი აუქმებენ და ადგილსაც ხელმეორედ ხიდიან. ასე რომ სამუდამო განსასვენებელიც არ ყოფილა სამუდამო. და მიხეილ თამარაშვილის საფლავი რომ 67 წელი არსებობს, ვინ შეინახა ამდენ ხანს ამ უჭირისუფლო კაცის საფლავი? ასეთი ვალი ვინ დაგუდო ქართველებს? ვინმე კორნოლატო კურციო? ვინ არის კორნოლატო კურციო? როდის გადაიხადა ფულიან და რავადით? ამის შესახებ აქ არავითარი ცნობა არ გააჩნიათ. ის დღეს ალბათ ცოცხალი არცაა, მაგრამ იქნება ვიპოვოთ ვინმე მისი შთამომავალი და მადლობის სიტყვა მაინც უთხრა. კორნოლატო კურციოს ვინაობის დადგენა უწინარეს ყოვლისა დედაქალაქის არქივებში უნდა ვცადოთ. მაგრამ დღეს ეს შეუძლებელია რომის პაპის იოან პავლე პირველის მოულოდნელი გარდაცვალების გამო. ჩვენც მოგვეცა საშუალება ფირზე აღგვებეჭდა პაპის დაკრძალვის ცერემონიალი, რომელსაც რომში დაბრუნებისას შევესწარით.
ერცრომის არქივებში მივაკვლიეთ კორნულატო კურციოს კვალს. და ახლა ვირჩევენ ისევ სანტა მარინელაში დაუბრუნდეთ. იქნებ სან ჯუზეპეს კაპელის საარქივო წიგნებმა შემოინახეს რაიმე ცნობა მის შესახებ. ტომი გადასინჯეს კაპელის მსახურებმა და თუმცა კურციოს კვალი არსად აღმოჩნდა, მაინც მეტად საინტერესო ცნობა ვიპოვეთ. იმ წიგნში, სადაც მოთხრობილია მიქელ თამარატისა და მისი მეგობარი მეცნიერის ფრატერ ავგუსტუსის დაღუპვის ამბავი, აღნიშნული აგრეთვე, რომ 1912 წელს სანტა მარინელაში დადგმული ძეგლის მარმარილოს დაფა ეკლესიის ეზოს რეკონსტრუქციის დროს სან ჯუზეპეს კაპელის კედელში შეუდგა. მონაზონი გვთავაზობს შევიდეთ კაპელაში და დავრწმუნდეთ, რომ იქ არავითარი მარმარილოს მემორიალი არ არის. ოღონდ კინოკამერის შეტანის უფლებას არ გვაძლევს. კაპელა მართლაც უშედეგოდ მოიარეთ, მაგრამ ბოლოს საწყობის მაგვარ სათავსოში ჩვენი ყურადღება მიიპყრო ერთმა კედელმა, რომელზედაც ძველი საეკლესიო ინვენტარი იყო მიყრილი. და ყველასათვის მოულოდნელად, სწორედ იმ კედელზე ვიპოვეთ ის, რასაც ვეძებთ. ამ აღმოჩენით გაოცებულმა მონაზონებმა გვთხოვეს სამი დღის შემდეგ კვლავ წვეოდით კაპელას. და ახლა უკვე მემორიალის ფირზე აღბეჭდის ნებასაც დაგვპირდეთ. ისევ სანტა მარინელაში ვართ. სათავსო სამ დღეში ისე მოურთავთ, რომ ვეღარც კი ვიცანით. დონ მიკელ თამარატი დასახჩობად განწირული ადამიანის გადარჩენისას თვითონ დაიღუპა სანტა მარინელას წყლებში 1911 წლის 16 სექტემბერს. საუკუნო იქნება ხსოვნა მისი ტრაგიკული გმირობისა, ხსოვნა მისი სიკეთისა და სიყვარულისა მეგობრების მიმართ, სიყვარულისა შორეული სამშობლოს მიმართ, რაც მის წმინდა წიგნებში აისახა. სამშობლოდან ტოლვილი, რომში დასახლებული, იგი იყო რწმენის სანიმუშო მსახური და მისი მგზნებარე მოციქული. ამ წლების მანძილზე ალბათ რამდენ ქართულ გემს ჩაუშვია ღუზა ჩივიტავეგიას ნავსადგურში, მაგრამ ვინ იცოდა ამ მიწასთან რა სადგივარი გვაკავშირებდა. კორნულატო კურციოს ვინაობის დადგენა არც მუნიციპალიტეტში მოხერხდა. მაგრამ აქ წავაწყდით ერთ შემაშფოთებელ ცნობას. კორნულატო კურციოს მიხელ თამარატის საფლავის ფული გადაუხდი 1911 წელს 70 წლის ვადით. ესე იგი ორ წელიწადში საფლავს გაუქმება ემუქრება. და ჩვენს წინაშე უკვე მწვავედ დადგა ნეშტის საქართველოში გადასვენების საკითხი.
წინ მრავალი საფეხურია გასავლელი იტალიის უმაღლესი სახელმწიფოებრივი დონეების ჩათვლით. მაგრამ უპირველეს ყოვლისა უნდა დაიწეროს საბჭოთა საელჩოს ნოტა იტალიის საგარეო საქმეთა სამინისტროს სახელზე. საბჭოთა საელჩომ ანგარიში გაუწია რესპუბლიკის თხოვნას და ნოტა სასწრაფოდ დაიწერა. თანდათან მოგროვდა ყველა საჭირო საბუთი რომის, ჩივიტავეგიასა და სანტა მარინელას 36 სხვადასხვა ორგანიზაციის ბეჭდიანი ნებართვები. იგორეთ მიხეილის დაღუპვის დღეს შედგენილი სიკვდილის აქტიც აუცილებელი გარდაცვლილის პასპორტის გამოსაწერად ურომლისოდაც გადასვენება შეუძლებელია. და ბოლოს დაინიშნა საფლავის გახსნის დღეც. სამოცდა შვიდი წლის შემდეგ მიხეილის საფლავის გახსნა ასე უცნაურად დაემთხვა მისი დაბადებიდან 120 წლის თავს. ამ მიწა მიუკარებელ კუბოზე იმდროინდელი ყვავილების ღეროებიც ასე შენახულა. ორი წლის განმავლობაში ამ საფლავში ვერავის დაკრძალა.
პირებელი შვილის დაბრუნებას მთელი საქართველო შეხვდა როგორც ბედნიერი ჭირის უფალი. Ooh.
საპირო. მე ზურმუ ხტო ჩემო სამშობლო მხარეო, მეუნი და უნებულარ ყურნალად შემატარეო. ვერავითანი ობლობა, ის სემლები უღარეო, სამძლია სულმა და ზულმა შესნახვალ და ვეჩქარეო. იმა მეგებენ ღიმილი ჩენი მზე, ჩენი მთვარეო, გუნდი და გუნდი ვარსკვავი მოკაშკაშ მოელვარეო. სატიუ, მე ზურმუ ხტო, სული ჩამდგმელო მხარეო, შენი ვარ შენთვის მოკვდები შენზე ზემგლოვიარეო. ოცდას გამწირავ, ნუსოცხალ, ზეკალთა დავაპარეო, სარო მოკვდები გასწომდე ზანდერდი დაიბარეო. დედაშვილობამდე საქო, შენთვის დასნობარეო, საპირუს მე ზურმუ ხტო, ჩემო სამშობლო მხარეო. მარტო საქართველოში კი არა, იტალიაში წაღდგა მიხეილ თამარაშვილის სახელი. თავარმა მონაზონმა მარია რენატა მიანამ, რომელმაც ადრე კაპელაში კინოაპარატი არ შეგვატანინა, მერე თვითონვე გვთხოვა გადამიღეთ და ჩამწერეთ ქართველებისათვის რამოდენიმე სიტყვა მაქვს სათქმელიო. Grazie a voi, nella nostra chiesa San Giuseppe in Santa Marinella è stata ritrovata. Madlova tkven rom Santa Marinella San Giuseppe's kapelashi aghmoachinet chventvis utsnobi memorialuri dapa romelmats agadgina sakartvelosa da Italiis didi metsnieris istoria mas da mis pas daudebel mskhverbs unda itsnobden momavali taobebi dgeidan chveni kapelis es natsili misi sakhelobis memorialuri muzeumi ikneba. მოგვიანოდ შევიტყეთ, რომ იტალიელებს მიხეილის ყოფილი საფლავის სამუდამოდ შენახვაც გადაუწყვეტიათ.